საღამოს ვიდობის. Პირველ რიგში ვიდეოს ბოდიშით დავიწყებ, იმიტომ რომ ალილოს მერე ვლოგი აღარ დამიდია. Ну, შობა წესიერად არ მომილოცია, გილოცავთ მოგვიანებით შობას. Ვიდეო კი აგიტვირთეთ სამწუთიანი ალილოსი, მეტი არ გადამიღია თურმე. სამწუთი გამოვიდა სუჯამში და მოკლედ პრინციპში მაგი იყო შობის მოსალოცი ვიდეო. ხო და მე რა ვიცი, სხვათაშორის დიდი ხანი არ დამიგვიანია, 4 დღის მეტი არაა გასული, რაც ვიდეო არ გადამიღია, მაგრამ ესე მგონია რომ ერთი წელი გავიდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მინდა ვიდეოს გადაღება, ძალიან ბევრ თემაზე მინდა საუბარი თქვენთან. დღეს არის 10 იანვარი, პირველ რიგში ამით დავიწყებ ვიდეოს. დღეს არის ძალიან ესე ვთქვათ ძვირფასი დღე ჩემთვის, ყველაზე მეტად ძვირფას ადამიანს აქვს დაბადების დღე. Დღეს არის დედაჩემის დაბადების დღე. Რამდენი წლის გახდა ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ზოგადად ასაკი კი არა, დაბადების დღე რო ქონდა ის არ მახსოვდა. წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა რო დაგემართება, წარმომიდგენია როგორ ელოდა ჩემგან და ბექასგან ზარს და მილოცვას. Da, მე ვაფშე არ მახსოვდა და ბექას ხო ვაფშე, ბექას მეთქი. დღეს რა რიცხვია? 10 იანვარი. უი, 10 იანვარი რა кай რიცხვია თქო და რა ხდება 10 იანვარს თქო და ვერაფერი ვერ მიხვდა, სანამ არ უთხარი დედაშენის დაბადების, დედიკოს დაბადების დღეა თქო. ხო და მე თავში ხელი ერთხა დაურეკა, ელაპარაკა და მიულოცა მოკლედ. Დღეს არის დედიკოს დაბადების დღე. სამწუხაროდ ანუ შორიდან მიულოცე ახალ დაბადების დღე. შორიდან მიულოცეთ, მაგრამ არა უშავს. აი იყო წლები, როდესაც წინა საღამოს 9-ში ღამე რო დავიძინებდი, ერთი სული მქონდა, როდის გამეღვიძებოდა, რომ ამდგარიყავი, გამოვსულიყავი ოთახში და დედიკოსთვის მეკოცნა და დაბადების დღე მიმელოცა. მაგრამ დღეს ამ კოცნის საშუალება არ გვაქვს. სიშორის გამო, თუმცა არა უშავს. ესე ინტერნეტით მიულოცეთ და მოვესიყვარულეთ შეძლების დაგვარად, რა ვიცი. სხვათაშორის ძალიან მიჭირს, აქ რო იყო მაინც კოცნიდი ვეხუტებოდი, რა ვიცი, ვეფერებოდი ყოველთვის. და ეხლა აი ტელეფონით რო ველაპარაკები ხოლმე, ძალიან მიჭირს ესე ტელეფონით სიტყვაზე მიყვარხარს თქმა, მენატრების თქმა. ძალიან მიჭირს ესე ტელეფონიდან მოსიყვარულება, იმიტომ რომ ვიცით რას ფიქრობ, რომ მე რო ვუთხრა მიყვარხარ, მე რო ვუთხრა მენატრები, ჩემი აზრით ეს უფრო მეტად მოანატრებს ჩვენ თავს და უფრო ნელა გავა მაგისთვის დრო და ამიტომ კიდე უფრო მდგომარეობა რო არ გაურთულდეს და დაუმძიმდეს, უფრო რო არ შენელდეს ემიგრაციის წლები, ამიტომ ვერ ვეუბნები ხშირად მენატრების მიყვარხარს. კი იცის რა თქმა უნდა, მაგრამ შაშან კაი ხნის წინ დამიწერა გამომწერმა, რომ ხშირად უთხარიო დედიკოს მიყვარხარო, ხშირად მოესიყვარულეო, მაგრამ რა ვიცი, ძირითადად თავს ვიკავებ ხოლმე რის გამოც გითხარით უკვე. ეხა რაზე მინდა საუბარი ხალხო, გიჟს ვგავარ, გადარევას ვარ. ეს დედამიწა ხო ბრუნავს ნელ-ნელა, ერთიანად შემობრუნდა და დასავლეთი აღმოსავლეთისკენ წავიდა და აღმოსავლეთი დასავლეთისკენ წამოვიდა, თუ რა ხდება ვერ გავიგე, იმიტომ რომ მთელ თბილისში თოვს, მთელ თბილისში დევს, რასაც ქვია საგუბდავ თოვლი და აქ ერთი წინწკალიც არ ჩამოვარდნილა. ისეთი მზიანი ამინდია, ეხა ქარია სასწაული და მზეც არის, მაგრამ დღე ისეთი მზიანი ამინდებია, გაზაფხული გეგონებათ, გაზაფხული. ხო და რა ვიცი, გუშინ წინ იყო დილას
დილას 8-დან 9-მდე იყო თოვლი გამოცხადებული. Da, დილას 7-ზე იყო თოვლჭყაბი. Ხო და საღამოს სადღაც ესეთ 9-10 საათისთვის საღამოს გარეთ ვიყავით ზეერდომდით და ლამპიონს ხელს რო ავაფარებდი, თოვლჭყაბი იყო, ანუ თოვლი იყო თუ წვიმა იყო, ვერ გაიგებთ, თოვლჭყაბი იყო. Ხო და ვაფშე ერთი წინწკალიც არ ჩამოვარდნილა და ისეთი ნერვები მეშლება. ერთის მხრივ ძალიან მიხარია, იმიტომ რომ თბილისელ ხალხს თოვლი მონატრებული აქვს და იშვიათად თოვს ხოლმე თბილისში და რა ქვია, მიხარია რომ ჩემთვის საყვარელ ხალხს, რომლებსაც თოვლი უყვარს, იმათთან მოთოვა. Მაგრამ მინდა რომ აქაც იყოს თოვლი. ყავა ისე გაციუდა ამ ლაპარაკში, რომ ერთი ხლუპიც არ მომისვი. Ar mumis mia, tu rogoțar. Pirueli glubi. Hoda, vsio, taulis molodi și agar var game, ise ti moțime dilia ca var splave biam toarea, zalian siua, zalian knaus, ehlac garet mzeroa, es kari, ise ti ciui kari amagram, tovli giara ravici. Წელს მე მგონი არ გვეღირსება თოვლი. ხო 30 დეკემბერს აქვს მამიკოს დაბადების დღე. იმედია ეგ მაინც არ დამავიწყდება. ან წარმოიდგინეთ, სხვა რო შეგახსენებს დედის დაბადების დღეს, ეხა რო უყურებდეს დედაჩემი ამ ვიდეოს, შეიძლება გავაფრინო. არ იცის რომ დამავიწყდა. დილას რო გავიღვიძე, დილას კი არა, გუშინ ძალიან გვიან დავწექი და 3 საათი იყო, მე მგონი ეხა რომ ელიოა. დინა მშვიდობისა გითხარით თუ საღამო მშვიდობისა? არც მახსოვს. ოი, 3 უკლია 20 წუთი. ხო, სადღაც 2 წუთები იყო რო გავიღვიძე. და ტელეფონს დავხედე და მეზობელი, მეგობარი წერს რომ გილოცავ დედიკოს დაბადების დღეს ღმერთმა ჯანმრთელი და ბედნიერი გიმყოფოსო და მეთქი შენ გაიხარე, ვაფშე არ მახსოვდა დედაჩემის დაბადების დღე თქო და გავგიჟდი, გადავირი. მეთქი რა ვქნა ეხა, თან ვიწექი და ეხა დაურეკო ეგრევე ლოგინიდან თუ ავდგე და რამე სიმღერა ჩავრთო ან რაღაცა თქო და ვერ მოვითმინე და დაურეკე ეგრევე და მეთქი ეხა გავიღვიძე და გილოცავ დაბადების დღეს და მოესიყვარულე მოკლედ. მერე გამოვედი და ჩემ ძმას უარესად არ ახსოვდა, ვაფშე ჩემზე უარესად არ ახსოვდა. არა უშავს, თავარია რომ გაგვახსენდა და მიულოცეთ. ხო, ვიდეოს გადაღება მინდოდა როგორ მოვიახალწლეთ, როგორ მოვიდღესასწაულეთ მოკლედ, როგორი ახალი წელი გქონდა და ვერაფრით ვერ დავჯექი რომ ვიდეო გადამეღო. ეხაც გამოვედი ამ ოთახში, სიწყნარეში, სიმშვიდეში რომ გადამეღო ვიდეო და ცივა ამ ოთახში ცოტა, მაგრამ არავშოს აგერ ყავამათბობს. Просто გაციუდა და ციუს ვერ შევა მე. მოკლედ როგორ მოვიახალწლეთ? 30-ში, 31 რიცხვში დავივიწყე ვაფშე გარეთ გასვლა, სეირნობა და ყველაფერი დავივიწყე. ასე თუ ისე წინა დღეს 150 ლარად ვიყიდე საახალწლო პროდუქტები, შეძლების და გვარად რაც მოახერხე. ხო და 30-ში საღამოს დავიწყე. ესე იგი 30-ში საღამოს რა გავაკეთე? პრემი 30-ში გავაკეთე ნაპოლეონის? ხო, მოკლედ 30-ში საღამოს გავაკეთე ნაპოლეონის კრემი.
შევდემ აცივარში, მე მეტი არც არაფერი არ მიქნია 30-ში. დილას რო გავიღვიძე, დავიწყე უკვე 31 რიცხვში ფუსფუსი. კრემი ცოტა ისეთი იყო, რაღაცნაირი კარაქის ნაკლებობას განიცდი და კრემი და გავთქვიფე კიდე ცოტა კარაქი და დავუმატე. მერე დავკრემე ნაპოლეონი, შევდგი მაცივარში. მერე დავიწყე მოკლედ ქათამი მოხარშე, ქათმის ფილე მოხარშე, გავაკეთე საცივი, ცალკე ბაჟეც გავაკეთე. ქათმის აწეწილი გავაკეთე ძალიან გემრიელი, ემაში მოხარშე, რა ქვია, ქათმის ნახარში მოხარშე ბრინჯი. სუნელები გავუკეთე მარილი და ეს ბრინჯი გავურიე, მოხარშული ბრინჯი გავურიე აწეწილ ქათმის ხორცში. მერე მარილი, შავი პილპილი, მაიონეზი, სუნელები და ისეთი გემრიელი იყო. მერე გავაკეთე მოკლედ ყველაფერი იყო, რახილიც იყო და ყველაფერი იყო. მთელი დღე 31 რიცხვში საღამომდე წინ და უკან დავრბოდი, საჭმელებს ვაკეთებდი, მეთქი ჰაი-ჰუი რო ვერ მოვასწრო და სადღაც საღამოს 8 საათი იყო, ყველაფრის ერთად კეთება რომ მომიწია, ნერვები მქონდა მოშლილი, მეთქი ვერ მოვასწრებ, ვერაფერს თქონდა, იქით-აქით დავრბოდი სამზარეულოში, აბა ის გავაკეთო პირველი თუ ეს გავაკეთო თქონდა, ყველაფერს ერთიანად ვაკეთებდი. მაგრამ მე გადმოვიდნენ ჩემი დაქალები, ჩემი მეგობრები, ხო და დამეხმარნენ სახლის დალაგებაში, დამეხმარნენ და უცებ. უკვე დამთავრებული მქონდა ყველაფრის გაკეთება, დავალაგეთ სახლი. ისე გამიხარდა დაწკრიალებულ სახლში, მეთქი ვსიო 1-2-3 საათი შემიძლია დავჯდე და დავისვენო, თქო, დავტკბე დღევანდელი დღით, თქო. და რო დავალაგეთ სახლი და ისინი რო წავიდნენ, მერე გავაკეთე ბაჟე და მერე გავაკეთე ვენეგრეტი. მორჩა მოკლედ, მერე სადღაც 9:40 წუთი უკლდა 12-ს, დავიწყე სუფრის გაშლა, ხილი დავალაგე ვაზაზე ლამაზად, გავიტანე მოკლედ გოზინაყი, გავიტანე რა ქვია, საცივი ოსტრი, ყველაფერი გავიტანე მოკლედ, დავალაგე და ბოლო 15 წუთი ჩემს მას ვეხვერწებოდი, მეთქი გადი ფეიერვერკი მიაბი ეზოში, თქო. და წამოდიო მომიდათეო, მთელი 15 წუთი ახვევდა ამ ძაბს ჯოხზე, ახვევდა, ამაგრებდა ფეიერვერკს მთელი 15 წუთი და მერე ამ დროს უკვე დაიწყო ეს როლები. კაიხნით ადრე, სადღაც 3 წუთით ადრე დაიწყეს სროლები და მე ზუსტად 0:00-ზე მოვუკიდე ფეიერვერკს და ამ დროს ბექას ვეძახი რომ გამოდი, მეთქი ვუკიდებ, ხო და მოვუკიდე და მაკფასის კვალობაზე არ იყო ცუდი ფეიერვერკი, თუმცა ყიდვისას 10-ის ხო თქო რომ უკითხე გამყიდველს, იმიტომ 10 ეწერა, პასუხი არ გამცა, ალბათ იცოდა რაღაცა რომ ყველას არ გაისვლიდა და მე ვიდეოში ვნახე რომ მხოლოდ 6 გაისროლა, 6-8 მაინც გაესროლა, თუმცა ის 6 იყო ლამაზი, ძალიან ლამაზი იყო, კარგი იყო. და რა ვიცი, მომეწონა მოკლედ. მერე შევედით, დავჯექით მე და ბექა, 1-2 ჭიქა დავლიეთ, მერე 1-3 ჭიქა თქვენთან ერთად დავლიე ვიდეოში, მოგილოცეთ ახალი წელი თან დავლიე ისე, ხო და მერე რო ავდექით მე და ჩემმა ძმამ, მეთქი ეხა სტუმრები გადმოვლენ რაღაცა, იმიტომ რომ ყოველ წელს იციან ხოლმე, წინა საღამოს მეზობლები გადადიან 12-ის მერე ერთმანეთში და მეორე დღეს, ანუ უკვე 1 იანვარს, მთელი სოფელი ვისაც სურვილი აქვს, მოკლედ მსმელი ხალხი იკრიბება ხოლმე და ესე დადიან და
ყველა ოჯახში სამ-სამ ჭიქას სვამენ. ხო და ესე გაშლილს უფრას ვახვედრებთ ხოლმე ყოველ წელს სტუმრებს და არც არავინ არ მოსულა, არც წინა საღამოს, არც იმ დღეს მეზობელი გათმოვიდა მოგვილოცა, შოკოლადები მოგვიტანა, მაგრამ არ სვავდა მოკლედ და სუფრასთან არც დამჯდარა. ხო და ეს მაგიდა ვის გაუშალე არ ვიცი. არც არავინ არ მოსულა წინა საღამოსაც, მეორე დღესაც იქით გადავედით მოკლედ. მე იმ საღამოს მეზობელთან გადავედი, ჩემი ძმის ნათლია, მაგრამ მეც ნათლიას ვეძახი ბავშვობიდან. ხო და მიულოცე მოკლედ, შამპანიურით დავლოცე, მე და ელენემ გავედით გარეთ, მე, ელენემ და ანა მარიამ გარეთ ვისეირნეთ პირველ საათზე. მე რომ მოვედი სახლში, საზამგად მოვიდა ჩემმა მეგობარმა და მოკლედ არ უყვარს დალევა, მაგრამ დაგეგმილი გქონდა რომ ახალ წელს ვსვავდით და სახლში მარტო ვიყავით, დავჯექით და დავლიეთ სადღაც 6 ჭიქა, მეტი არ დაგვილევია. ლაივშიც ვიყავით მაგ დროს გასულები, ბლუკუნებდით რაღაცებს, ბოდიალობდით და მაგიტო წავშალე ლაივი. ხო და ესე ვიდეოს რო წერ, ყოველთვის ხან იქით ვიყურები საუბრისას, ხან აქეთ ესე და მერე ვიდეოს მე თვითონ რო უყურებ, არ არის საინტერესო, კამერას უნდა უყურო პირდაპირ ტელეფონის კამერას, რო ჩემს მაყურებელს გაუჩნდეს ისეთი წარმოდგენა, რომ თითქოს და თვალებში უყურებ. ხო და დავლიეთ სადღაც 5-6 ჭიქა, თუმცა რა ვიცი, ეს ზაზა ვერ იტანს დასალებს და დაიწყო ბარბაცი ცოტა ისე ასე და მოკლედ მე და ზაზამ დავლიეთ, დავთვერით, პირდაპირ ვიტყვი. არ დავთვრალ ვარ, ყველაფერი მახსოვს, ზაზაც ეგრეა. საერთოდ ნუ ისე დავლიეთ, ის დოზა რა დოზაც, რა დოზასაც კარგ ხასიათზე მოყავხარ, ესე ვთქვათ, და მოკლედ რა ვიცი, ყველაფერმა კარგად ჩაიარა, მაგრამ ველოდებოდი რომ სტუმრები მოვიდოდნენ, ვინმე მსმელი მინდოდა რომ მეც დამჯდარიყავი და დამელია. ხო და რა ვიცი, ასე მოვიახალწლეთ. საერთოდ არ მეჯერა რომ ახალი წელი იყო, ეხლაც არ მჯერა, ნუ ეხლაც ახალი წელია, ჯერ 2023 ეხლა ხანს დაიწყო. თუმცა ისეთი ამინდებია და ისეთი მზიანი ამინდებია, რომ საერთოდ ესე მგონია, რომ ახალი წელი გადაიტანეს გაზაფხულზე ან ზაფხულზე. თუმცა რა ვიცი, მშვენივრად მოვიახალწლეთ, ტკბილად, გემრიელად. ალილოზე ვიყავით მე, მარი და ელენე, ჩვენ სამი მეგობრები, ვიდეოში რო ჩანვართ ხოლმე ერთად. მერე ცოტა გვიან შემოგვიეთ და მეოთხე. დედა ისე წვიმდა ხალხო, მაგიც უნდა მოგიყვეთ ახლა. ისეთი წვიმა მოგვიწია, ოდნავ შეღამდა თუ არა ეგრევე წავედით და მერე ისე წვიმდა, ქოლგები კი გქონდა წაღებული, ორი ქოლგა გქონდა, მაგრამ გავილუმპეთ, მერე შევედით ელენესთან, გავშრით, გაწუწულები ვიყავით, ვაფშე სველები ვიყავით, გავშრით და სადღაც 11-ის ნახევარზე ისევ წავედით, მერე მეოთხე შემოგვიერთდა და 11-ის ნახევარზე გავაგრძელეთ გზა მეორე სოფლისკენ. თუ 11 იყო უკვე, არ ვიცი. რო გავშრით, მერე გავაგრძელეთ გზა და მერე უარესი წვიმა შეგვიხვდა. ისე მაგრად წვიმდა, მერე ქუჩებში ყველგან წყლები იდგა, ფეხი სველი გქონდა ყველას და მერე მაინც მე და ელენემ გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით ეკლესიაში და ერთი ნახევარი საათი გავჩერებულიყავით ღამის თევაზე. ეს ორი ბავშვი შევიდა სახლში და მე და ელენემ გაწუწულები, გალუმპულები კურტკას, ესე რომ მოუჭერდი ხელს, გაუდიოდა წყალი. წავედით
ეკლესიაში შევედით იქ 12-ის ნახევარი იყო მოწავედით და მოკლედ სადღაც პირველი 10 წუთზე წამოვედით ალბათ სახლში. ხო, რა ვიცი, სანთელი დავანთეთ, ვილოცეთ და წამოვედით სახლში. მერე ან ბოლოს ეკლესიაში ძალიან შემციუდა და მეთქი წავედით, თქო თვითონაც წავიდეთო. ბოლოს ეკლესიაში ისე შემციუდა, ეხაც რო ლაპარაკობ მაკანკალებს. მეთქი ხვალ 40 მექნება სიცხე შანსი, არა რო გამოუძვრეთ მე და შენ სიცხეს რო გადაურჩეთ, თქო გაციებას, თქო და რო წამოვედით შუა გზაში რო დაუშვა. აი მანქანის ის რო ვერ ასწრებს გაწმენდვას, ისე დაუშვა წვიმა. ფეხით ვიყავით, ეს მაგალითად მოვიყვანე მანქანის ისა. ხო და ელენემ თითქმის მოასწრო შესვლა მაგის სახლი უფრო ახლოსა ვიდრე ჩემი და მე რო გამიწვიმდა, მეთქი სირბილს აღარა აქვს აზრი, თქო ისე წვიმდა. მერე აღარ მციოდა, მაგრამ რო წვიმდა გზაში, ჩვეულებრივად პირიქით წვიმამ გამათბო თუ რა იყო, შევეგუე მოკლედ წვიმას. და რომ მოვედი გაყინული, გალუმპული ვიყავი, კიდე კაი რო ცეცხლი დამხვდა. იმ პერიოდში შეშა არ ქონდა ბევრი და ცეცხლი დამხვდა მოკლედ. აგუზგუზებული გავშლი უცებ გამოიცვალე, უცებ კი არა სახშიც ვიზოზინე. გავშლი გამოიცვალე, ტანსაცმელი გავთბი. ხო და მოკლედ თანხა გავიყავით სანამ დავიშლებოდით და თითო შეგხვდა. ესე იგი ჩვენ სამს ვინებმაც თავიდან ერთად დავიწყეთ სიარული შეგხვდა 56 ლარები მე მგონი თუ სწორად მახსოვს. და არა 56 ლარები, ეს შემეშალა ეხა. ხო და მეოთხემ უკვე ვინც ბოლოს შემოგვიერთდა მაგას 16 ლარი შეხვდა თუ ხო 16 ლარი შეხვდა მაგას მოკლედ. და ესე მესამე დღეს წავედით აბაშაში. გუშინ წინ თუ გუში წავედით აბაშაში, შაურმების ჭამა ქონდა გეგმაში, მაგრამ დღეს არ გვაქო. ერთი პერიოდი აბაშაში ყოველ ფეხის ნაბიჯზე საშაურმე იყო, მაგრამ ეხა ერთია მარტო. და დღესო არ გვექნებაო შაურმაო, ხორცი არ ეკიდათ, არ ქონდათ ხორცი და დღეს არ გვექნებაო და ჯანდაბა მეთქი შაურმის გამო წამომათრიეთ, თქო თან გაღვიძებული არც ვიყავი წესიერად, რო წამომაგდეს ლოგინიდან და თვალებს ძლივს ვახელდი გზაში, მზე რომ აჭყიტებ და თვალებ მოჭუტული მქონდა. ხო და მერე ისინი ვჭამით პატარა ლარნახევრიანი ჰოთ დოგები, სოსისი და პურში და მაიონეზი და კეჩუპი. მერე მაღაზიაში რაღაცა ჩიფსები, წვენები ვიყიდეთ, ლუდი ვიყიდე მე. ჩიფსები, წვენები, ლუდი. კიდე ლარიანებში შევხვდა კაი რაღაცა ის რო არა ქვია. აი სიტყვაზე ტაფიდან ცხელი რაღაცის აღება რო გინდა, ან მჭადი, ან შემწვარი კალბასი და ესე რკინისა, ჟეშტისა მოუჭერდა, აიღებ მოკლედ მარტივად და სწრაფად. ხო და ეგ ვიყიდე 4 ლარი ღირდა და მოკლედ ესე დავხარჯეთ ის ალილოს ფული. რაღაცები ვიყიდეთ, ჩიფსები და რაღაცები. ეხა უნდა განახოთ, უნდა გავიქცე და მოვიტან. ნახეთ, აი ესეთი ყულაბა შევკარი კარდონისგან. რამე ყუთი ამეღო ამდენ წვალებას, მაგრამ ჩემ ხელით რო გავაკეთებ, ეგ უფრო სასიამოვნო პროცესია. და აქ ნახეთ, აქ მაქვს კალენდარი. არასდროს არ გამომდის ფულის შეგროვება. მაგრამ ეხა დავისახე მიზნად, რომ აუცილებლად სერიოზულად უნდა შევაგროვო ფული. ეს ყუთი მინდოდა უფრო სხვა რაღაცის ყოფილიყო, ხის თავიდან ეს რა ქვია, გიფსოკარდონები გამოვჭერი, გიფსოკარდონით გიფსო ცხელი წეპოს ის არის ცხელი წეპოს ძაფი. გიფსოკარდონით გამოვჭერი, მაგრამ
ვეშევკარი დატყდა რაღაცა და მე ხუთი კარდონი დავჭერი და კარდონით შევკარი. აგეთა ჭრილი აქვს, საიდანაც ფულს ვაგდებ. ხო და აქ გავაკეთე კალენდარი. ეხლა არ ამგონია რომ გამომივიდე სამ ყუთის შევსება, დარწმუნებული ვარ არ გამომივა, მაგრამ სერიოზულად დავისახე მიზნად, რომ ფული უნდა შევაგროვო. და ეს ყველა ციფრები ერთიანი გადახაზული მაქვს უკვე. ეს ყველა ციფრები თუ გადავხაზე, საერთო ჯამში ყუთში დაგროვდება 903 ლარი. მე ეს ყველა ციფრები თუ გადავხაზე, აქეთ გვერდში კიდე დავწერ ციფრებს. გვერდის მეტი რა მაქვს? 4 5 გვერდი მაქვს მაღლაც, მაღლითაც როცა ჩავთვალე, დაბლითაც აღავთვლი. ხო და მოკლედ ახლა როგორი პრინციპი აქვს ამ ყულაბის გავსებას. სიტყვაზე მე თუ დღეს მექნება 10 ლარიანი, ქაღალდის 10 ლარიანი. ჩავაგდებ 10 ლარიანს და პირდაპირ 10-იან რიცხვს გადავხაზავ. თუ მექნება სიტყვაზე 16 ლარი მაგალითად ერთდროულად, ანუ სიტყვაზე დღეს რო ლარს ჩავაგდებ, ხვალ ორი ჩავაგდო, ზეგ სამი, მაზე გოთხი, ეგრე არა, ყოველ დღე რა თქმა უნდა ვერ ჩავაგდებ. მით უმეტეს მაღალ ციფრებზე ვავალ, ამხელა ციფრს ვერ ჩავაგდებ. ხო და ამიტომ ესეთი რაღაც მოვიფიქრე, როცა რათანხაც მექნება იმას გადავხაზავ. თუ სიტყვაზე ერთ ლარიანი გადავხაზე, მოკლედ ალილოს ფულიდან ერთი ლარის მეტი ვერ ჩავაგდე, თუმცა სადღაც 3 ლარამდე ყრია უკვე. ორიანი იმიტომ აღარ გადავხაზე, რომ 3 ლარს აკლია რაღაცა ხურდები და სადღაც 3 ლარამდე ყრია უკვე ამ ყუთში. ხო და ესე მოკლედ უნდა შევაგროვო ფული. ხან რო გამომიგზავნის მშობლები, ცოტას გადავდებ და ჩავაგდებ. ხან იქ სოფელში შემოსავალია, ზაფხულში თხილია, შემოდგომაზე ნიგოზი რაღაცა შემოსავალი არის მოკლედ სოფელში რაღაც რაღაცეები და ეს ყულაბა უნდა გავავსო როგორღაც. უყურეთ ახლა რა პრინციპია. ერთი ლარიანი რო ჩავაგდე ხო გადავხაზე, სიტყვაზე ხვალ ორ ლარიანს ჩავაგდებ გადავხაზავ, ეს უკვე 3 იქნება. ზეგ 3-ანს ჩავაგდებ, ეს უკვე 6 იქნება. ოღონდ ყოველ დღე არა, როცა მექნება მაშინ. ხო და ესეთი პრინციპია ამ ყუთს. და მოკლედ ფულის შეგროვებას ვიწყებ. მაგრამ მაღალ ციფრებზე ძალიან ძნელია ეს, ახლა 40 ლარის ჩაგდება, 39, 38 მაღალ ციფრებზე ძალიან ძნელია. მაგრამ არა უშავს, ნელ-ნელა შევავსებ და მერე ისეთ ნიუთებს ვიყიდი, ახლა ტელეფონის ფულს ვერ მოვაგროვებ აი ესე ყულაბით. მაგრამ რა ვიცი, თუ მოგროვდა მერე შეიძლება დავამატებიე მშობლებს ფულს და შეიძლება ტელეფონი ვიყიდო, მაგრამ უფრო ისეთი ნივთები მინდა. აი მე რო ძალიან მიყვარს, ხო იცით, მე რო ძალიან მინდა ეს ტოსტერი ნიგოზის, ვაფლის, სარაქვე ბლინების ტოსტერი, ყავის მადუღარა აპარატი, კარგი ყავის აპარატი, ეგეთი რაღაცები ხო მინდა მოკლედ მე და ეგეთ პატარ-პატარა ნივთებს ვიყიდი, კექსის ფორმას, ტორტის ფირფიტების ფორმებს და მოკლედ ამ თანხით ეგეთ რაღაცებს წავალ და ვიყიდი თუ მოვაგროვე ოღონდ. ნახოთ. ესე უცებ დღეს და ხვალ ვერ გაიშება, ვერ გადაიხაზება ეს ციფრები. მაგრამ როცა იქნება ამ ყუთს ხელს არ შევახებ მოკლედ. რაც არ უნდა გამიჭირდეს ამ ყუთიდან ერთ-ერთსაც არ ამოვაგდებ იმედი მაქვს. იმიტომ რომ ესე ყულაბებს ყიდულობდი, თაბაშირის ყულაბა გამიტყდა, პინცეტით გამომქონდა ხოლმე ფული, ჟეშტის ყულაბა გავჭერი, გავღუნე. ხო და რა ვიცი, მოკლედ არასდროს არ გამივსია ყულაბა ბოლომდე. და ეს უნდა გავავსო აუცილებლად. წავედი ახლა დაგემშვიდობებით. გამოიწერეთ არხი.
დალაიქეთ ვიდეო, მიყვარხართ კოცნით და გეფერებით. ჩემო ძვირფასებო, თქვენ ამ არხის მაყურებლებს, ამ არხზე ხომ ყავს სადღაც 1700 გამომწერზე მეტი მყავხართ და ამ არხის მაყურებლებს მინდა გთხოვოთ, მეორე არხზე ვდებ ვლოგებს. აი მუკბანგებს სადაც ვდებდი, მან ვდებ ვლოგებს და ძალიან ძალიან გთხოვთ, რომ ამ არხის გამომწერებმა და მაყურებლებმა გადახვიდეთ იმ არხზე. ბაჩოს ვლოგები მაწერია ინგლისურად, ბაჩოს ვლოგები, და ძალიან გთხოვთ გადადით იმ არხზე და გამოიწერეთ, იმიტომ რომ იმ არხზე უფრო მჭირდება აქტიურობა ვიდრე ამ არხზე, იმიტომ რომ იმ არხზე უნდა გადავიდე მოკლედ და რაღაც დროის მერე ამ არხზე შევწყვიტა ვიდეოების დადებას და იქ დავდებ ვლოგებს. წავედი ალბათ დროებით, ძალიან გთხოვთ, ძალიან. 308 გამომწერი მყავს ჩემს ყოფილ მუკბანგის არხზე და ძალიან გთხოვთ, რომ ყველამ გამოიწეროთ არხი, არ დაგეზაროთ, ბაჩოს ვლოგები ჩაწერეთ YouTube-ზე, გადადით და გამოიწერეთ. ძალიან გთხოვთ, ალბათ დროებით მრავალს დაესწარით, გილოცავთ ყველაფერს ერთად, ახალ წელს, შობას, ყველაფერს მოკლედ, დროებით.